ჟოშუა. ჟოშუა. რა გინდა რა? უეჭველი არ მაქვს გირაო? არ გაქვს, არა. შავშუა მე მაქვს გირაო ძმა. აუ მე ეს მაინც დამიწერე პასპორტის ნომერი. გამოუშვი. პასპორტი ეს რა იჭერთ და გამოყავთ მერე ეს მაგარი იცით დედა. კი, მოდის ალბათ, კი მესამედ უკეთებ რეპორტს, რა, მესამედ. არ მოდის ნიკი და რავი, 20-ში რატო გადაიქ ნიჭო? აი ხალ ნახეთ აბა. აი პასპორტი. აუ, რო ჩაგსვათ ისევე რა, რა ვიცი აბა. თქვენ მიბრძანდებით ბატონო. კლაუს ღონტი ბატონო, კლაუს ღონტი, მაიკლ ღონტის მეგობარი. პეიჯს გაიცანით და დატოვეთ ტერიტორია. ბატონმა ნიკიმ ჩამოგვიყვანა, აი აგერ გვერდით რო დგას სპირონები. ვინ არის ნიკი გოტი. გირაო, გირაო, არ გაქვს. ბატონი ნიკი ვინ აუ არის? პეიჯი. აი, რომების ესა, აი. ბიჭო, რა ქვია არ მაქვს. დაწერე, დაწერე. დაუწერე ძმა, აი ზევი. ხო იცი შენ არ ბეჭო, ანუ რეს გამოსვამავთ, მაგ, რომ მითხრათ ბატონებო? გირაო რა არის ვაფშე არ ვიცი. გირაო რო გამოგიშვან მერე შეჩემას. ხო გამომიშვით ბიჭო რა არ ვარ გამოსაშვები ესე რამაზი ბიჭი ვარ ბიჭო. გირაო მეუთითე და ისე ჩასვით ციხეში რო სვავთ ხოლმე, რავი. ბატონო იტაჩი, თქვენთან გასაუბრება შეიძლება? არ არ ჩენ არ.